შემცირდეს პროგრამის ახალშობილთა ოჯახების დახმარება 3000 ლარი და განსხვავებას ოჯახებსო 27000 ლარი. მრავალშვილიანები დაობლებთ 35000 ლარი დაუმატეთ 5 და მეტი მრავალშვილიანი ოჯახებს და ერთად ერთხელ მიიღებენ 200000 ლარი. რაშაში ან პროგრამაში? ახალშობილთან არის ეს პროგრამა, ეს სულ სხვა პროგრამაა. ხალხთან და წინა სტატისტიკას თუ გადახედავთ ახალშობილებში ეს თანხა საკმარისი არის? ნუ ჩვენ ყველანაირად მრავალშვილიანი არ ვცივდება, არა ამ თანხაში რა თქმა უნდა იდება ცოტა მეტი და თუ ღმერთ მაგნას და იქნება ეს ხო 100 ლარიან დახმარება, 1 ლარი დახმარება, თუ იქნება 300-ია ქალბატონი, რომელიც დაავადებული ეკონომიკა საერთოდ ძიო მეტი ვერაფერს. აი და ამაში გვაკეთებ დემოგრაფიულ გაზრდაში. ეკონომია სხვაგან გააკეთეთ ეს ეკონომია. ერთ ადამიანს თუ განახებთ საშან, ვისაც ეკუთვნოდა და არ უნაზღაურდა ეს თანხა კი ბატონო. ეს არის ელემენტარული შიდა იმ არსებულ რესურსის განაწილება, იმიტომ რომ ისევ და ისევ საკრებულოს წევრთა უშუალო ძალისხმევითა და მათი სურვილით და ყველა ჩვენ ერთობლივი სურვილით ისევ ვიცით რომ დაემატა ის თანხა 2000 ლარი, რომელსაც ერთჯერ დადიღებენ და შესაბამისად უნდა მოძებნილი იყოს რესურსი. არის გაორებები პროგრამების, რომელიც რეალურად არ უნდა ხდებოდეს, მაგრამ მაქსიმალურად როგორც თქვენ რომელი პროგრამაა გაორებული? ძალიან მაინტერესებს. მრავალშვილიანთა დახმარების პროგრამა. რა პროგრამა? რატოა გაორებული? ყოველთვიურადაც იღებენ და კიდე დამატებით ცალკე თანხასაც იღებენ ერთიანად და ერთი და იგივე კონტრაქტი. არა, ხუთი. ხალბატონო დარეჯანი. წელიწადში ერთხელ რო აიღოს შვიციერმა დედა დახმარება, წელიწადში ერთხელ მუნიციპალიტეტში, ეს არის გაორება? ხალბატონო დარეჯანი. იგივე თანხაზე ყოველთვისაც იღებს, იგივე პირობის გამო, მრავალშვილიანობის გამო ყოველთვისაც იღებს. იმიტომ რომ ეს ქალაქი არის გასაზრდელი დემოგრაფიულ ახალშობილთა ოჯახების დახმარების პროგრამიდან 3000 გამოიღეს. ეს იმაზე მეტყველებს, რომ შემცირდა შობადობა ამ ქალაქში და ხალხს ეშინია შვილის გაჩენის იმდენად მძიმე სოციალური მდგომარეობა.